დილამშვიდობისა ჩემო კარგებო. მოკლედ დღეს ვიღვიძებ და ესეთ პუბლიკაციას წავაწყვი. თუ შეიძლება ამას ვაფშე პუბლიკაცია დაარქვა. ვიღაცა დუალიშვილი ამერიკაში ასეთი სახეობა როა UFC თუ CTP თუ CTP. სპორტის არ არის მე მგონი წესიერად აღიარებული რაღაც ბრძოლა წესების გარეშე უძაღიან. განცხადებას ავრცელებს მე. ძალიან დიდი ეჭვმეპარება ამ პიროვნებამ საერთოდ განცხადების შინაარსი იცოდეს რა არის თავისი ინტელექტით, მაგრამ აიც ნუ რაც არის რა. ან ავრცელებს ან ურცელებენ. ყოველ შემთხვევაში ამბობს რომ თურმე მას ცხვენია რომ სტალინი ქართველი იყო და ამბობს რომ ის იყო ცუდი ადამიანი და იყო დიქტატორი და შესაძლოა ის ებრძოდა ფაშიზმს, მაგრამ ის ძალიან ცუდი პიროვნება იყო და საქართველოში ქართველებს სტალინი თურმე არ გვიყვარს და ვისაც უყვარს ცოტა ისა რა ქვია ესეთი ადამიანები და ისინი კომუნისტები არიან. მე პუბლიკაციასაც გავავრცელებ, მაგრამ დიდი ეჭვმეპარება მაგის ინტელექტმა შეძლოს მაგის წაკითხვა და წაკითხვა და გაგება, ამიტომ თუ ვინმე მოისმენთ ამას მოასმენიეთ, მაგრამ მაგის კუნთების არავის არ ეშინია პირველ რიგში. და მეორე უნდა იცოდეს რომ ერის სახელით არ უნდა ილაპარაკოს. ეხა ეს რო ყოფილიყო ვიღაცა ერთი უნიჭოს და ბლაგსახვას ცალკეული ნაზრე, მე ამას არ მივაქცევდი ყურადღებას, მაგრამ აშკარად ვიღაცასთან ვალში გრძნობს თავს, რომ ესე იგი ამერიკაში არის, მანდა მაინც აგეთ სტალინი უნდა აგინოს და სტალინის ეპოქალურ პიროვნებას რო დავანებოთ თავის ზოგადად. ხო, არსებობს რაღაცა კრიტერიუმები ადამიანმა ყველაფერი რო არ უნდა იკადრო. ხო და რადგან ყველაფერი იკადრა, მე მინდა უთხრა უბრალოდ ამ ადამიანს, კარლი სტალინს, სტალინი იქეთ იყოს, შენ ვინ ახარ და რა გაგიკეთებია შენი ქვეყნისთვის გარდა იმისა, რომ რაღაცა საღაცა ფულს შოულობ, ტაკი მასხარაობით ვიღაცას ართობ ტატამზე და ამ ქართულ ასიგნალებს იქნება ეს ტრადიციული ჩვენი სამოსი ჩოხა თუ ფაფახი, ამას იყენებ შენი ინდივიდუალიზმის ხასგასასმელად მაგ ქვეყანაში, სადაც არავის ნაციონალიზაცია არ გააჩნია და არის მხოლოდ ხალხი და ერი ვერასდროს ვერ იქნება. ამისთვის გინდა შენ ქართველობა? და შენ რატო უნდა ვამაყობდეთ შენით? სტალინს რო შევეხოთ, სტალინი იყო არა მარტო ბელადი, ნუ თავისი გაგებით ახლა ბელად შენ ვერ გაიგებ, ვერ ჩაწვდები ეს რა არის, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ის იყო პერსონა და იმ დიდი ომის დროს, მეორე მსოფლიო ომის დროს, მე ვეჭვობ შენ მისი ისტორია იცოდე. როდესაც მისი შვილი ჩავარდა ტყვედ და უთხრეს მას, რომ გამოიხსნიდნენ, მან უარი თქვა მოტივით, რომ მერე რას იტყვიანო სხვა მამები. ამიტომ იყო ის ბელადი და ამიტომ იყო ის პიროვნება. ესაა ქართველობა, თავგანწირვა, გოლგოთის გზა და ჯვარცმა და სწრაფვა ერის და ხალხის შეგნებულ გამარჯვებამდე მიყვანის. თუ რაღაც შენ რაღაცა ვიღაცას მაგ შავტრაკას სახეს გაუხეთქავ და იმაში ფულს აიღებ, შენ ამ გამარჯვებას, იმ გამარჯვებას ყო არადრი. აი ამის თქმა მინდა მე მხოლოდ ეს ცნობისთვის იცოდე რა სხვაობებია და რაში მდგომარეობს არსი ცხოვრების და ქართველობის ზოგადად თავისი ქვეცნობიერით. და ისე როიცოდე შენ მაგ ქვეყანაში ამერიკაში, რო გახვიდე სტალინის ძეგლს ნახავ, სტალინის პარკს ნახავ, აი აქ საფრანგეთში ქუჩები არის სტალინის სახელობის, სტალინგრადზე რო არაფერი არ თქვა, ის თალკე თემა არის. ხო და ამ ხალხს თუ არ ცხვენია სტალინის ქუჩები, სტალინის ძეგლის დადგმის იმ ქვეყანაში, მათ შორის სადაც შენ ცხოვრობ, ხო? შენ რა გაგიხდა სამარცხვინო სტალინის? კარგი რა, ვინც ამ ჰიბრიდულ თემებს გავალებთ, უნდა იცოდეთ, რომ არათუ ერის სახელით მოლაპარაკე ვიღაც დუალიშვილებს, არამედ ცალკე აი ამ პერსონებს უკვე არანაირი უფლება არ აქვს ერთთან მიმართებაში რამე ხაზგასმის ნაციონალური მიზნებით ილაპარაკოთ რა. თქვენმა სიტყვებმაც და თქვენმა აქციელებმაც დაკარგა საერთოდ ფასი და ვინც ქმნიან ესეთ ხალხ ფიგურებს და მე ჩვენი ერის ცნობიერება წაშალონ, უნდა იცოდნენ, რომ ამათი ფასი ჩვენ ერში არაფერი არაა. მადლობთ ყურადღებისთვის.